Mis mier moklului axal gazrda kali zugdici sakuter sakhshi gadeasones. Sanzonashi momtar sastik mklolobastan dakavshirobit axali detalebi iqveteba. Mezoblebis informatsiit tsolis mklolobashi braldebul kats psikhologiuri problemebi khonda da mklolobis ertadert motivat soret amas ganixilaven. Chemi kolega Nika Sajaye shemogvirtsdeba axla detalebit pirdapir etershi. Nika, gisment. 31 წლის სოფო კვარაცხელიას ცხედარი რამდენიმე წუთის წინ გადაასვენეს ზუგდიდში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. ბუნებრივია მომხდართან დაკავშირებით ოჯახის წევრებს უჭირთ საუბარი. მომხდარი ტრაგედიის ამბის გაგების შემდგომ მოკლული სოფო კვარაცხელიას დედა მიიღო ინფარქტის ამდრომდე რჩება კლინიკაში. Რაც შეეხება მეზობლებს, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, ისინი აცხადებენ, რომ სოფო იყო გამორჩეულად კარგი ადამიანი, მათაც უჭირთ მომხდარი ზე საუბარი, თუმცა მათი ნაწილი ჩვენთან ამბობს, რომ მის მეუღლეს მკვლელობაში ბრალდებულ რომეო მებონიას ჰქონდა ფსიქოლოგიური პრობლემები, როგორც მეზობლებს აქვთ ინფორმაცია, და მკვლელობის ერთადერთ მოტივადაც სწორედ ამას განიხილავენ. მეზობლებს სხვა დამატები დეტალებზე საუბარი უჭირთ. ისინი საუბრობენ, რომ ოჯახი თბილისში საცხოვრებლად დაახლოებით ორი წლის წინ გადმოვიდა, ვინაიდან მოკლულის ერთ-ერთ ბავშვს ჰქონდა ჯანმრთელობის პრობლემები და ლებელი იყო თბილისში მისი მკურნალობა. სწორედ ეს გახდა მიზეზი იმის, რომ წამოსულიყვნენ. ჰქონდათ თუ არა მათ წარსულში კონფლიქტი, ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით ისინი არ ფლობენ მეზობლები დამატებით ინფორმაციას. ასევე ჯერჯერობით ოფიციალურად უცნობია მკვლელობაში ბრალდებული, თუ კი მას ჰქონდა ფსიქოლოგიური პრობლემები. ოფიციალურად ირიცხებოდა თუ არა რაიმე აღრიცხვაზე, ან აქამდე არის თუ არა შემაკავებელი ორქმი გამოწერილი. მეზობლები, როგორც გითხარით, სხვა დამატებით დეტალებზე ვერ საუბრობენ. ნათესავებს კი ამ ტრაგედიასთან მიმართებით საუბარი უჭირთ. Sofo ძალიან კარგი გოგოა, უკარგესი დედა, უკარგესი შვილი, უკარგესი მეუღლე რო იყო და მეტი არა. Არა ჩვენები გოგო არ მიჭერეს. Რავიც, რავიც ჩვენ რომ შეიძლება ვერც გადავიტანოთ ისეთ მდგომარეობაში ვართ და წარმოგიდგენია მაგის მშობლები. ყველა ძალიან წილს, ძალიან ყველაზე კარგი უკეთესი გოგო იყო, ყველა ლამაზი ფიზიკურად ახალგაზრდა რა დაემართა ვიცი. ჭკვიანი გოგო იყო, ძალიან კარგი გოგო. მაყურებელს შევახსენებ, რომ სასტიკი მკვლელობა გუშინ დღის მეორე ნახევარში მოხდა 323 ნომერ ავტობუსში, სადაც გარდაცვლილი სამ მცირეწლოვან ბავშვთან ერთად იმყოფებოდა ავტობუსში, რა დროსაც მას მეუღლემ მიაყენა რამდენიმე ჭრილობა, მათ შორის ყელში, რომელიც აღმოჩნდა სასიკვდილო. სასწრაფო დახმარების ბრიგადამ ქალს უკვე ვეღარ მიუსწრო ცოცხალი. ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, თვითმხილველები საუბრობდნენ, რომ თითქოს კონფლიქტის სიტყვიერი დაპირისპირება ბრალდებულსა და მოკლულ ქალს შორის მეტრო გურამიშვილის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყო. ჯერჯერობით ეს არის მხოლოდ თვითმხილველების ინფორმაცია. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ამოღებულია უკვე ვიდეო სათვალთვალო კამერები გამოძიების მიერ, რომლის შესწავლაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს. ასევე სათვალთვალო კამერები არის დამონტაჟებული საზოგადოებრივ ტრანსპორტში, რომლის შესწავლაც ასევე მიმდინარეობს, და ეს ფაქტი სწორედ აქ მოხდა. ამის შემდგომ უკვე თავად ბრალდებული ის ჯერჯერობით ბრალი ოფიციალურად არ წარდგენია, თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ ის აღიარებს დანაშაულს გამომდინარე იქედან, რომ ის არ მიემალა პოლიციას, პირიქით დაელოდა როდის მივიდოდნენ ადგილზე სამართალ დამცველები. მას ჩვენ ინფორმაციით იცავს სახაზინო ადვოკატი და უახლოეს საათებში უკვე მოხდება მისთვის ბრალის ოფიციალური წარდგენა. შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას აწარმოებს მე-11 პრიმა მუხლით, ასევე 119 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობას
ოჯახის წევრის დამამძიმებელ გარემოებაში გულისხმობს, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას პატიმრობა 13-დან 17 წლამდე ვადით ემუქრება.